Fidevertis Sasul Europiri Romelis Khelisuflebis Pirveli Pirebis Mkhridan Patriarkhis Upatiutsemulobaze Saobrobs. Amjerat Mitropolit Serapimes Sitqobs Dekanozit Arieli Adastureps. Meope Parul Chanatserši Ambobda Rom Tbilisis Meri Patriarkhs Khvirilit Elaparakeba. Parul Chanatseris Garešets Tsnobilia Sakhamtsipos Damokidebuleba Eklesiisa da Patriarkhis Mimartis Rats Meope Mtkva Simartli Ambobs. Me9 Artan Ekskluzur Interviuši Dekanozit Arieli Romelis Sakartvelos Katolikos Patriarkhis Gansakutrebuli Ndobit Aghjuruli Piria Upro Metis Soret Masabarebs Axsare Basilia Meore. Volodini Romc, minda sinodis hdomaze meope Serapime sakitxis ganixilavnen sapatriarkhosdan shedgrebil sazogadoebas dilidan khonda. Am sakitxis ofitsialur dadastureobas aseve dilidan eloda kartuli mediats, tuntsa minda sinodis 38 tsevri episkoposi da mitropoliti krebaze ise shevida rom komentari ar gauketebia. Ertaderti sasuli europiri vinc dges kviris reportaži gasul parul interviuze telekameris cin isaubra dekanozi Tariel Sikinchilashvilia. Mama Tarieli sazrit khelisuflebis damokidebulebas eklesiisa da patriarkhis mimart martmadidebeli mrevli paruli chanatserebis gareshets khedavs. Ძალიან კარგად ჩანს ყველანაირი ფარული ჩაწერის გარეშე დამოკიდებულება სახელმწიფოს დამოკიდებულება ეკლესიასთან. ეს რაც მე უფრო მთქვა Unde este acest țar, asta? Am asarat un rupe, ala iutres. Este țar, sau nu este asitcat. Am asit de vara. Toalici de vara, bulici de vara, este tot Dekanozmat Ariel Sikinchilashvilma, eklesiis mimart khelisuflebis damokidebulebis, erti magalitis gaixsena. Patriarhi ro, sveti tsxovelshi iknebada, prezidenti იქ ხალხს მიიყვანს და რაღაცა მიტინგს მოაწყობს შიგ ტაძარში. Რა თქმა უნდა, ამას ფარული ჩანაწერი აშკარად ჩანს ყველაფერი დამოკიდებულება. Საგურამოს წმინდა ილია მართლის ეკლესიის მღვდელმსახურმა ჩვენთან ინტერვიუში თბილისის მერის ის კომენტარი შეაფასა, სადაც დიდი უგულავა მეუფე სერაფიმეს ცილისწამებაში ადანაშაულებს. Merez da adanashaulebs da prezidentis da qvela ra tkma unda aravis araqobs eseti რომ ღიად ხალხი მეიწოდეს, მაგრამ ახლა ხალხი ბრმა არ არის და ძალიან კარგად ხედავენ პრეზიდენტის დამოკიდებულებასაც ეკლესიის მიმართ თუ პატრიარქის მიმართ და ყველას დამოკიდებულებას. Გასანანია და სამწუხარო რომ სასულიერო პირი ასეთ ცილის წამებას და ტყუილის უფლებას აძლევს თავს. Uglavam ეს კომენტარი მას შემდეგ გააკეთა რაც სტუდია GNS-მა გასულ კვირას მაისტროს ეთერში აჩვენა მეუფე სერაფიმეთ ფარული ვიდეო ჩანაწერი რომ ხელისუფლება საპატრიარქოზე ზეწოლას ახორციელებს. Სულ უგულავად ესენი არიან. ესენი ერევიან, სულ აუებნებიან ხან მას მდივანს, ხან იმას, ასეთი ნაკლები არიან. Თუ რომ აი ეს ხოსოს თოპურის რომ ეს ისინი ადამიანური მასზე დონეზე იუბნებენ. ყველაზე მთავარი იგი უგულავა ის მოდის, იმას აქ მთელი გავლენა. Ის პირადად პატრიარქზე მიდის. Და დაახლა მაგას საუბრობს ხოლმე. Როგორ არა, მაშინ ხმამაგი კი არა, ყირო და გაცე. ადერლაწერა კი ბიჭი. Საპატრიარქოში სინოდის ხდომა, რომელსაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უძღვებოდა დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა, თუმცა სინოდის გადაწყვეტილების შესახებ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი. Რა საკითხები განიხილა 33 ეპისკოპოსის მიტროპოლიტის და მთავარეპისკოპოსისგან შემდგარმა სინოდმა და როგორია გადაწყვეტილება იმედად არსალია მოგვაწვის ბოლო ცნობებს მას პირდაპირ ეთერში ვთქვათ. Ის საკითხები, რაზეც დღეს ზუსტად 3 საათის განმავლობაში წმინდა სინოდის კრებაზე საუბრობდნენ, სულ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. მაშასე ყველაზე მთავარი საკითხი ეს არის ის, რომ წმინდა სინოდი კატეგორიულად ეწინააღმდეგება სასულიერო პირების აქციებსა და დემონსტრაციებში მონაწილეობას. Ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ ეს მონაკვეთი ვიდეო ინტერვიუდან. წმინდა სინოდზე აღინიშნა, რომ ეკლესია ყოველთვის იყო ქვეყნის გამაერთიანებელი ძალა და მისი ეს ფუნქცია დღეს განსაკუთრებით ესაჭიროება საქართველოს. ამიტომაც კატეგორიულად მიუღებელია ღვთისმსახურთა მონაწილეობა რომელიმე პარტიის პოლიტიკურ აქციაში. ეკლესია არის საყოველთაო და მისი წევრია ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულების ადამიანი. ასევე ისაუბრეს ახალი პირადობის მოწმობები იყო მთავარი თემა წმინდა სინოდის შეკრებაზე და მათ შესთავაზეს ხელისუფლებას ახალი ალტერნატიული ვარიანტები. საუბარი იყო ასევე ბაგრატის რესტავრაციაზე. წმინდა სინოდის წევრები ამბობენ, რომ საპატრიარქოსთან და იუნესკოსთან შეთანხმებით გაგრძელდება ეს პროცესი. რაც შეეხება მეუფე სერაფიმეს საკითხს, ოფიციალურად დასტურდება, რომ წმინდა სინოდის კრებაზე ამ საკითხზე დღეს არ უსაუბრიათ. Madloba, imedad arsalia saobrobda sinodis gadaqvetilebis shesxeb pirdapir eterši.